მართალია მე ხვდა საბავშვო ბაღი ჩვენს დაქვემდებარებაში იყო და ჩვენ მართავდით, ოღონდ თვითონ შენობა და ტერიტორია იყო მერიის საკუთრება და ბუნებრივია შესაბამისად გადაწყვეტილებას მიიღებდა მერია. და რაც შეეხება აღსაზრდელებს, აღსაზრდელები გადანაწილდებიან უახლოეს საბავშვო ბაღებში აუცილებლად და თანამშრომლებით შესაბამისად, როგორც კი სამი ვაკანსია გამოჩნდება, პირველ რიგში პრივილეგიები ექნებათ ამ თანამშრომლებს. საქმის კურსში ვიყავით, რომ ერთჩვენი ერთხელ ეს ბაღი უნდა გასხვისებული იყო, ნუ იმიტომ რომ არ შეესაბამება ნამდვილად სტანდარტებს, მაგრამ შეიძლება რომ ამ უბანში ერთი ლამაზი ბაღი იყოს. თქვენ ფიქრობთ რომ ბაღი აქ ახალი უნდა აშენდეს უბანში? არ ვიცი, ნამდვილად არ ვიცი, არ ვარ ინფორმირებული. მაგრამ სასურველია. ნამდვილად იქნება, სასურველი იქნება ნამდვილად. მივესალმები კარგი საქმის გაკეთებას.